აქედან რა გადახდება? ნეტა ვიცი? უ, რა ცივი ჰაერია კაცო. всё. ხვტები! რას აკეთებ კაცო? დედა, შეგედეთ ბიჭო, ვიღაცა. რას აკეთებ კაცო, ჯე? სახლის სახურავზეა გასული კაცი. სიგო, ეს სიგო არ არის კაცო. რას აკეთებ ბიჭო შენ? რატო ხვდები შვილო, რატო? ხალხო! რატო ხვდები და იმით ხვდები? ფული მე არა მაქვს, სამსახური მე არა მაქვს და სახკარი მე არა მაქვს. გადმოხვდები, აბა რას ვიზამ? წამოდი ბიძია, რატო ხვდები მაგის გულისთვის კაცო, ჩემთან წაგიყვან ტრესტში გამოშევებ, ხელფასი გექნება ნორმალური კაცო. კაცო, რა თუნდა ტრესტი დაიცა, აგე ბანკში წავიყვან, ჩემთან კრედიტ ოფიცერად ვამუშავებ, კაი ხელფასით კაცო, რა შვები კაცო? ბიჭო, სიგო ძმაო, რა პრობლემაა, წამოდი რესტორანში და ჩემთან იყავი კაცო, მენეჯერად აგმინიშნავ, რა ვიცი. ო, ეგრე პირდებოდნენ იმაზე, წინა არჩევნებზეც ეგრე პირდებოდით. დავჭი მოტყუებული. რამენიმე თავი ხვდები კაცო. კარგი ჟილო, არ გინდა გენაცვალი არ გადმორდეს, ხალხო ვიღაცას დაურეკეთ, ან ფსიქოლოგი მოიყვანეთ, ან ვიღაცა. სიგო გენაცვალი ახლა. არა, არ გეგარები. არ გეგარები, უბრალოდ. გადავხდები. არა, უბრალოდ მე გადავიხედები კაცო. არაფერს არ გიშვები ეხლა, სიგო. მომისმინე შვილო ეხლა. რატო ხტები აი მითხარი, რა ახალგაზრდა არ გეხები ხელს არ ეხლა სანამ გადახტები, უცებ ანეკდოტი რა ეხლა სანამ მოიდი. რა ანეკდოტი კაცო, ხვდები მეტი. უცებ სანამ გადახტები უცებ ანეკდოტი ეხლა. ვანელი და გურული. ხო. ეხლა სიგო, მე ხო იცი გადახტომაზე და ესა დავამბრაზდები ხო. ხო და ვანელი და გურული ხტებიან პარაშუტით რა. ხო და. ო. ვანელი ეუბნება რომ რას ეუბნება კაცო? ხვდები მეტი, თავი დამანებე კაცო. გითხრა, შენ გადმოხვდები. მოიცა, მოიცა, გითხრა. აი ეგ ბაცადე ერთ წუთი. ხო და ესაო, არა, მე იუმორში ძალიან გადი მეტი, თავი დამანებე კაცო. არა, გითხრა და თავი დამანებე გიჟი ხარ ვიღაცა ხარ. გადი ეგ. შენც გადაგაგდები ცოტა და მერე გადავხვდები მე. მაგარი. გადი ეგედან. კაცო, ფსიქოლოგი არ არის, ვინ მე კაცო. ისა რა ქვია, მოვიდა აგერ ის თქვენ მზადებით ფსიქოლოგ, აგერ მიბრძანდით რა იქნება? მოდი კაცო. მოდი მობრძანდი ერთი კაცო, დაელაპარაკე. არაფერი, გამარჯობა, გაგანცადე. ავჭიდება არ გამეკარო იცოდე გადავხდები. ხელი არ მახლო იცოდე. ხელი არ მახლო. არაჩვეულებრივი პიროვნება, მართლა გეუბნები, შენ რატო უნდა გადახდე? მოიცა, ნუ გეშინია, ნუ გეშინია. არაჩვეულებრივი თვალები გაქვს, არაჩვეულებრივი წარმები, არაჩვეულებრივი წამწამები და რა მშვენიერი ბიჭი ხარ, რას აკეთებ? გადი ეგედან. მოდი კაცო, გადი ვინო? გადი! რას ვიკეთებ? გადი, გადი, არ გადავარდე, კაი, კაცო. გადი, გადი, ორივეს გადი, გაიყვანე ეგედან. აი, წამოდი, წამოდი, აი. გაიყვანე ეგედან. ეს ყოფილა ფითი ყოფილა, ფითი, კაცო. ისე შენც არა უშავს კაი ბიჭი ხარ, რას აკეთებ? ფითი მიხედე მეპარე, კაცო, ჩემგან წამოდი, მოდი, არა. შენ ვანელი არის ფსიქოლოგი. კაცო, ადამიანი რაღაცა მოვიმოქმედოთ. ხალხი ხო ხართ კაცო? ფსიქოლოგი არა ისა, ხტები მეთქი გითხარით. დამანებე თავი მეთქი გითხარით. აგერ მაქვს დაწერილი ანდერძი. ხო და ყველას რაღაცა შეგხვდებათ. ეხა ისეთ რაღაცები წერია აქ, რომ მცხენია რომ ვიყვირო. რო გადმოხვდები მეხუთეზე შევაგდებ გიგასთან და ადით მერე და წაიკითხეთ ყველამ. ისე სანამ გადმოხვდები, ერთ ლექსს წავიკითხავ და გადმოხვდები. ხო? იყო არაბეთს როსტევან მეფე ღვთისაგან სვიანი, მაღალი უხვი მდაბალი ლაშქარ. ლექსი გვინდა კაცო კიდე ჩვენ და ისა ეხლა როდის გადმოხდება ეს სანამ ლექსს დაამთავრებს. რა იყო ისე რა იყო? ერთი ორი რაღაცა საზეპირო მქონდა მეთქი ვიტყვი მეთქი და მერე გადავხვდები. ე ტვი თქვენ კაცობას თქვენც. აბა არაფერს არ დაგიტოვებ. აი ის სათებელა ხო უნდა დამეტოვებინა, აღარ დაგიტოვებ. გადი რა გინდა კაცო შენ რა გინდა? მომისმინე. რა გინდა? შეგენაცვალოს ბიძია. ეს მინდოდა. რო ხტები, შენ დამირეკეს ახლა რესტორანში ვიწექი და გამოვქანდი ეგრევე, რო ხტები შვილო, რა მომაც ხელი ერთ გამომიყვარა. არა არა რო ხტები, რა, როგორ შეიძლება ესეთი რაღაცა? მერე რა ვქნა ეხლა? როგორ შეიძლება შენ რა უფლებით ეხები სიცოცხლეს? რა უფლებით? მოძებული გაქვს სიცოცხლე შენ და შენ ვინ მიგდიხარ რომ ხელყოფ სიცოცხლეს. გადაწყდება სხვა ადგილას ზუსტად. ნელა კაცო, ნელა! სიკუნა! სიკუნა დედა რა გაცვია? რავი, ჩუსტები და სპორტულები. მერე კაცო გამოიწვია ტელევიზია აპირებს მოსვლას უნდა გადაიღონ და ჩაიცვი რამე გამოსასვლელი. ტელევიზია მოდის? ხო. ამომიგდე მაშინ, ამომიგდე. ამომიგდე. დაიჭირე. ოპა. რა ძალა გაქვს? შენ გაიხარე. რა ვიცი რა გითხრათ, ასულია პიროვნება და კვირის უნდა გადმოხვდეოდ ეხლა, რავი რა. აი გეხვეწები თქვი რომ უკვე გადმოხტა ვითომ, კომენტარი გააკეთე უკვე გადმოხტა. გადმომხტარია. გადმოხტა ვითომ კი, და გადმოხტომას ჩავსვავთ მერე ჩვენც თვითონ. ო რავი რა ცუდი ამბავი მოხდა, გადმოხტა რა, კაროჩე, პიროვნება ავიდა, რავი რა პრობლემა ქონდა ეხლა რა. ცოტა უფრო ემოციურად რომ აი გადმოხტა და ძალიან ცუდი ფაქტი რომ მოხდა რა, რომ აი უფრო ესეთი იყო. ხო პიროვნება გადმოხტა რა, კაროჩე, რავი რა პრობლემა ქონდა ეხლა რა გითხრათ, რა ეტყობა ბიჭები ამბობენ უბანში რომ პახმელიის ბრალიაო რა, ცუდი პახმელია აქვსო და ეტყობა რავი შეყვარებულმა დაალევინა და მერე მიატოვა თუ რა ვიცი 1000 პრობლემა, რავი რა გითხრათ რა დანარჩენი რა ვიცი ყველა სხვასთან გააკეთე. კარგით, ძალიან დიდი მადლობა. აი ასეთ კომენტარს აკეთებენ მისი მეზობლები და პრინციპში საერთო ჯამში საკმაოდ კარგ დახასიათებას იძლევიან. თუ რამ გამოიწვია ეს ამას სულ ცოტა ხანში გავიგებთ. ბიძია გაჩერებული. ავიღე. ხო დამღალე, ხო მომიღე ბოლო ამზევით. შენ! სად ვიყავ გაჩერებული? ო, რაღაც მეუნებოდი რომ ისო. შენ ვინ მიგდიხარ? ვინ მიგდიხარო? რომ საკუთარ სიცოცხლეს ხელყოფ. ეგ ხო. წყდება სხვა ადგილას. სხვა ადგილას. და შენ უფლება არა გაქვს ჩაერიო ცხოვრება. აი მე აი მე დედა დედა. რას შვები რას? გახდა 10 საათი. 10 საათი მერე რა მნიშვნელობა? რა და კომედი შოუ იწყება და ან გადმოხტი ან ტელევიზორი გადმოგიდე. ტელევიზორი? მოიცა კაცო, მოიცა. აბა ჰა, დაიჭი. ეს საიდან? მიდი, მიდი, ჩა. ესე? ეს ჩართული.